ნაციონალური მოძრაობის განახლებული შემადგენლობა რამდენიმე წუთის წინ ყველაზე მსხვილმა ოპოზიციურმა პარტიამ ახალი სახეები წარადგინა. ყოფილ მართველ ძალას უერთდებიან თამარ კორძაი, არმაზ ახვლედიანი, გია ჯაფარიძე, ლაშა ბაქრაძე. პარტიის ყრილობაზე დაამტკიცეს ახალი თავმჯდომარე და აირჩიეს პოლიტსაბჭოს ხელმძღვანელი. დიდი ოპოზიციური ერთობა კი ვერ შედგა. წინა საარჩევნოდ ნაციონალური მოძრაობის მოკავშირე მხოლოდ სტრატეგია აღმაშენებელი იქნება. ერთიანობა საქართველოს გადარჩენისთვის, ასეთია ახალი პლატფორმის სახელწოდება. წინასწარ დაანონსებული გეგმით სწორედ დღეს უნდა გამოცხადებულიყო პოლიტიკური კონსულტაციების შედეგები და გარკვეულიყო, თუ ვინ ვისთან გეგმავს ალიანს. იმის მიუხედავად, რომ ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციის გაერთიანების და საერთო სიის მომხრეა, ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის მოწოდებები და ერთიანობის მიღწევის ყველა მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. ოპოზიციური ძალების ნაწილს დამოუკიდებელი გეგმა აქვს, ნაწილი კი გამარჯვების შანსს რამდენიმე ალტერნატიული ცენტრის ფორმირებაში ხედავს. როგორც ჩაიარა ნაციონალური მოძრაობის ყრილობა, ნოდარ ჩაჩუა ჩაგორთობა ახლა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, როგორი არის პარტიის ახალი შემადგენლობა? დიახთამთა, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, დღეს ამ დარბაში ნაციონალური მოძრაობის ყრილობაზე ყველაზე ხშირად სიტყვა ერთიანობა ისმოდა. ყველა გამომსვლელი საუბარია ახალი თუ ძველი სახე ნაციონალური მოძრაობის, ერთმნიშვნელოვნად აღნიშნავდა იმას, რომ ერთიანობა ერთადერთი შესაძლებლობაა იმის, რომ ქართული ოცნება 26 ოქტომბრის არჩევნებზე დავამარცხოთ. თუმცა ფაქტია, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ერთიანობა მისი ფართო გაგებით, ასე ვთქვათ, ვერ მოახერხა და მის გარშემო და იმ კარში, ასე ვთქვათ, რომელიც მან ერთიანობისთვის დაახლოებით ერთი წლის წინ გააღო, მხოლოდ და მხოლოდ გიორგი ვაშაძეს სტრატეგია აღმაშენებელი შევიდა, როგორც ასეთი პარტიის მთლიანად პარტია. რაც შეეხება დღეს დღევანდელ ყრილობაზე, კი ნახეთ ცალკეული ინდივიდები, პიროვნებები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას შემოუერთდნენ. მათი სახელი და გვარები შენ უკვე ჩამოთვალე, მათ შორისა თამარ კორძაიაც, რომელიც ერთხელ უკვე ნაციონალური მოძრაობის სიით უკვე მოხვდა და მასთან გაერთიანებით მოხვდა საქართველოს პარლამენტში, თუმცა მან მალევე დატოვა აღნიშნული პარტია. ის კიდევ ერთხელ შეეცდება 26 ოქტომბერს ასევე ნაციონალური მოძრაობის სახელით მოხდეს საქართველოს პარლამენტში. მათ შორის ვინც დღეს შემოუერთდნენ ნაციონალურ მოძრაობას არიან ასევე გია ჯაფარიძე, საუბარია ზურაგირჩი ჯაფარიძის ძმაზე, და როგორც მისი გამოსვლიდან და ასე ვთქვათ მის მიერ გაკეთებული კომენტარებიდან ისმოდა, მისი ძმის პარტიაზე უფრო მეტად მას ნაციონალური მოძრაობა იმედება, რადგან ის ამბობს, რომ ახლა სწორედ ერთიანობის დროა და ის სწორედ ამის გამო შემოუერთდა ნაციონალურ მოძრაობას. მწერალი ლაშა ბაქრაძე, ისიც ახალი სახეა ნაციონალურ მოძრაობაში, თითქმის ყველა ამბობს, რომ ჯერჯერობით უცნობია, თუ რომელ ადგილს დაიკავებენ ისინი პარტიის სიაში, და ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ერთიანობის კარს ჯერ კიდევ ღიად ტოვებენ და ამბობენ, რომ ჯერ კიდევ დროა იმისთვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას შემოუერთნენ. ბუნებრივია, დღევანდელ ყრილობას არჩაულია მისი დამფუძნებელს მიხეილ სააკაშვილის ხსენების გარეშე სოფო ჯაფარიძე, რომელიც ასე იყო წარდგენილი, როგორც მიხეილ სააკაშვილის წარმომადგენელი. სოფო ჯაფარიძის გამოსვლას, რომელიც სწორედ ასე წარადგინა თინა ბოკუჩავამ, როგორც მიხეილ სააკაშვილის წარმომადგენელი, დარბაში ოვაციები და მიშა მიშას სახელი მოხვა. ჩვენი ვალია, გვერდზე გადავდოთ ყველა განსხვავება და გავერთიანდეთ ამ საერთო უზენაესი მიზნის ირგვლივ. თუ სხვა პარტიებმა ამ ეტაპზე ვერ შეძლეს გაერთიანება, გავერთიანდეთ ჩვენ პოლიტიკოსებთან, საზოგადოებრივად აქტიურ პირებთან, სამოქალაქო ორგანიზაციებთან და რაც მთავარია, გავერთიანდეთ ახალგაზრდებთან, რომლებაც ყველაზე კარგად დაგვანახეს ერთიანობის ძალა. ეს არის ის, რითიც ჩვენ გავიმარჯვებთ. ეს არის ის, რაც ჩვენ გვაძლევს ძალას. ახალგაზრდებმა დაგვიბრუნეს გამარჯვების რწმენა. რუსული ხელისუფლების მხრიდან უკანონო ტყვეობაშია. ეს არის ის ადამიანი, მეგობრებო, რომელმაც პირველმა აღმართა საქართველოში ევროკავშირის დროშა. ჩვენი ქვეყნის სამაყო, ჩვენი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც დღეს ისჯება სწორედ საქართველოს სიყვარულისთვის. Thank you.
გადავწყვიტე გადავდგა ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ გონია რომ დღეს ალტერნატივა არ აქვს ერთიანობას. და აქედან მინდა მოუწოდო ყველას, მოუწოდო სამოქალაქო საზოგადოებას, მოუწოდო ახალგაზრდობას, პოლიტიკურ პარტიებს. აქედან მინდა მათ გაუგზავნო ეს გზავნილი. ახლა არის დრო ერთიანობის. ამ ისტორიულ გასაყარზე ჩვენ გადაგვარჩენს ერთიანობა. პოლიტიკურმა პარტიებმა დეკლარაცია გააფორმეს, სადაც თქვენ სასახად ერთი და მნიშვნელოვანი რამ, ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ისინი ითანამშრომლებენ არჩევნების შემდეგ კოალიციური მთავრობისათვის და რომ არც ერთი მათგანი არ შეუქმნის კოალიციას ქართულ ოცნებას. ეს არის წითელი ხაზი ყველა ჩვენგანისთვის. მე მჯერა ჩვენი ერთიანი მეცადინეობით, ჩვენი თავდადებით ეს დღე მალე დადგება. ოქტომბერი მალეა. ოქტომბრის შემდეგ ვიწყებთ ახლის შენებას და ეს ახალი გავითვალისწინოთ, რომ იქნება სწორი და სამართლიანი. ეს იქნება მთავრობა ყველასი, თქვენი და ყველასი, თანაბრად ყველაზე მზრუნველი, ყველაზე პასუხისმგებელი და რაც მთავარია, ყველას უფლებების თანაბრად დამცველი. არმაზ ახვლედიანი, რომელიც ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი იყო, დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრია, მას არაერთხელ დაუსვეს კითხვა სწორედ ამასთან დაკავშირებით, მის მიერ ნაციონალური მოძრაობის მისამართით გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით და ჟურნალისტებმა იკითხეს, ხომ არ უქმნის ეს გარკვეული ტიპის უხერხულობას, რომ ის დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრია, თუმცა არმაზ ახვლესიანმა ცალსახად განაცხადა, რომ ის ასეთ უხერხულობას ვერ გზნობს და ახლა ქვეყანა გადასარჩენია და მან სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან უნდა გადაარჩინოს ახლა ქართული ოცნებისგან ქვეყანა. ეს არმაზ ახვლედიანის სიტყვებია. ნაციონალური მოძრაობის დღევანდელი ყრილობა თემურ ჭყონიას კოკაკოლას ყოფილ საწყობში გაიმართა, სწორედ აქ უცხო თემურ ჭყონიამ ნაციონალურ მოძრაობას ყრილობისთვის აქ გამოუყო უფრო სწორად ყრილობისთვის კონკრეტული ფარტი და სწორედ იქ იყვნენ შეკრებული ნაციონალური მოძრაობას უფრო მეტად ძველი სახეები შეიძლება ასე ითქვას, რადგან ის ახალი სახეები, რომლებიც დღეს პარტიას შემოუერთდნენ, მხოლოდ 5-ოდია, ნუ 6 შეიძლება ითქვას და ასე ვთქვათ, ფართო ერთობა ნაციონალურმა მოძრაობამ ამ დრომდე ვერ მოახერხა. მადლობა, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის ყრილობიდან.